გილოცავთ. მეორე ქონი ბრიგადის მეთაური პოლკოვნიკი. ბრიგადის მეთაურის მოადგილე. მოდი გისალმა გიოდი. ანა. ბრიგადის ჯი-4 კაცი. ბრიგადის ჯი-6 კაპიტანი გვასალია. დიახ, თუ დაგვესწერი ძალიან მოხარულები ვიყავ. ეს ის არის ხო? დიახ. ჩვენი ბრიგადის ხალხი იყო. ეს არის ჰაერსაწინააღმდეგო დამადგარი ბრიგადაზე არსებული. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ხელით გადასაძიზე ბრელას ტიპის და იგლას ტიპის. ეფექტურობა ამისი არის ძალიან დაბალი, როგორც გამომარჯოს, გილოცავთ მორადო ნადირად. გილოცავთ. ეს არ ვიცი. იგი არის ჰაერსაწინააღმდეგო სარაკეტო კომპლექსი HG-911. რაკეტა დგება და მართლადი ის არის. გამარჯობა, გილოცავთ, დაჯილდოვეთ დღეს. დიახ. გილოცავთ. გილოცავთ, ვარ დღეს თქვენთან მოსულიყავი, მოგილოცავ გამიზიარებინათ. მაგრამ პროცენტულობად საკმაო რაოდენობაა იმისი, რომ როდესაც აქ მსახურობენ და თვითონ სიფარისეს იმ ჯარის საშუალებას ეხლა ანუ ბოლო მონაცემები. დღეს დაბადების დღეა ამ სამხედრო ნაწილის, ამ სამხედრო ბაზაზე ჩვენ ჯარისკაცებთან, ოფიცრებთან ერთად, გენერალური შტაბის ხელმძღვანელთან ერთად მივულოცეთ ერთმანეთს ეს დღე და გავიზიარეთ დღევანდელი დღის სიხარული. ჩვენი შეიარაღებული ძალები მართლა გამოირჩევა განსაკუთრებული გმირობით, განსაკუთრებული სულის სიმტკიცით და მე მინდოდა კიდევ ერთხელ მათთან ერთად გამეზიარებინა და დღევანდელი სიხარული. დღეს აღინიშნება სასიქადულო და სახელმოხვეჭილი მეორე ქვეითი ბრიგადის დღე. და რამდენად სასიხარულოა, როდესაც ასე დღეს უმაღლესი მთავარსარდალი არაოფიციალური და მოულოდნელი ვიზიტით გვესტუმრა, გაესაუბრა მებრძოლებს, რიგითებს, სერჟანტებს, ოფიცრებს, მიიღო მონაწილეობა საზეიმო ტორტის დაჭრაში და ეს არის ისეთი დღე, რომელიც ნამდვილად დაამახსოვრდება ამ ბრიგადის თითოეულ სამხედრო მოსამსახურეს.